ჩალე 5 თითი ვემზადებით საუზმისთვის. მივალაგოთ ჯგუფი. ბიჭებო, 5 თითი გავშალე. საუზმისთვის ვემზადებით. აქაც ყრია ცხოველები. მოდი ცხოველები მივალაგოთ, კარგი? საუზმის დრო მოდის. ბექუნა, ცხოველები წამოიყვანე, კარგი? მიდი, რომ მივალაგოთ. მოდი ნია დაგვეხმარე მილაგებაში, ძალიან გთხოვ. მართუშკა, მილაგებაში დაგვეხმარე, ძალიან გთხოვ. გოგონებო, ნახე 5 თითი გაიშალა. ეს იმის ნიშანია, რომ საუზმისთვის ვემზადებით, ხო დინი? მოდი დავიწყოთ მილაგება, აბა, მოდი, მივალაგოთ. ნიცა, მოდი დაგვეხმარე მილაგებაში, კარგი? მოიკეცა 1 თითი, დარჩა 4. ბიჭებო, ეხლა მოდი კარები წავიღოთ თავის ადგილას და თუ შეიძლება ბურთიც წავიღოთ თავის ადგილას, კარგი? ნახე, 4 თითი დარჩა. მოდი, მიეხმარეთ მეგობრებს მილაგებაში, კარგი? მოდი მივალაგოთ, მეც დაგეხმარები. მოიკეცა 1 თითი, დარჩა 3. ნიკო, მოდი დაეხმარე, ჩავალაგოთ ცხოველები. დაეხმარები? მოიკეცა 1 თითი, დარჩა 2. მოიკეცა 1 თითი, დარჩა 1. მოდი ეს მანქანა გავიყვანოთ გარეთ, ბიჭებო, კარგი? აი ესე. ვაუ, დიდი მადლობა რომ დაეხმარეთ ბექას. მოიკეცა ეს 1 თითიც. არც ერთი თითი აღარ არის გაშლილი და ჩვენი საუზმეც უკვე მზადია.